თქვენი აზრით უნდა გამოცხადდეს თუ არა ნაციონალური მოძრაობა რეჟიმად? არა. არ უნდა გამოცხადდეს. კი. არ არის ან რეჟიმი? არა. Режимот машин, ესეც რეჟიმია და ისიც რეჟიმია, ყველა რეჟიმი თავის. ყველა ხელისუფლებას თავისი მინუსები და პლუსები აქვს. არც ერთი ბაიტი ეს არც მეორე. კი, უნდა აღიარონ. აუცილებლად. უნდა გამოცხადდეს რეჟიმად, კვლელებად. ვერ გეტყვით რა. უნდა გამოცხადდეს, რატო ფიქრობთ ასე, რატო უნდა გამოცხადდეს? რატო უნდა გამოცხადდეს და ბევრი საძაგლობები შეიძინეს. რატო უნდა გამოცხადდეს, რა ვიცი? რატო უნდა გამოცხადდეს? ერთ ადამიანმა დააშავა 10-ის რაბრალია, თქვა. დღეს ეს რეჟიმია, ყველა მთავრობა რეჟიმია, რა 6 წელიწადი სოფლის მეურნეობა დაამარცხეს, დაანგრიეს, დაშალეს. რეჟიმი არ არის. არა. კომუნისტები გამოაცხადეს, მაგალითად რო აღარ ფუნქციონირებენ. კომუნისტები აღარ ფუნქციონირებენ და აგზელეს, ხო? ყველა ის პარტია, რომელი პარტიაც დადებს დავალებას, დაპირებას და არ შეასრულებს, ყველა უნდა იმასაც რა გამოცხადდეს. ეგ უნდა გამოცხადდეს რეჟიმად. იმდენ უარესი რეჟიმი მოვიდა და რა რეჟიმად უნდა გამოცხადდეს? ეს არის რეჟიმი დღეს რაც არის.